ტორპედომ ძალზედ ორ შეხვედრის მოგება მოახერხა და 21 ქულით მე7 ადგილზეა. რაც შეეხება დინამო ბათუმს, მათ 38 ქულა აქვთ. გოგა ფალავანდიშვილს იულოცოთ. ჩვენიერი ამბით იწყება დღევანდელი შეხვედრა. მიულოცოთ გუგას დაოჯახება. ჩვენიერი ატმოსფერო ტრიბუნებზე. გუგა დღეს არ არის ერთად შემადგენლობაში, თუმცა იმედია შემოა ითამაშებს და ალბათ ორმაგად მოტივირებულიც იქნება. კარგი ამბით ვიწყებთ და იმედია კარგი შეხვედრაც იქნება. ცოტა წვიმიანი ამინდია ბათუმში, თუმცა გულშემატკივარი საკმაოდ ბევრია მაინც ტრიბუნებზე. ბოლომდე სავსე არ არის არენა, მიუხედავად ამისა ატმოსფერო ტრადიციულად კარგი შეიქმნება არენაზე, აჭარებთ არენაზე. ბათუმის დინამოს 11 ეული შემდეგნაირად გამოიყურება: 13 ნომრით კარში ლაზარე კუპატაძე, 3 ნომრით ბენჟამინ ტეიდი, 5 ოლექსანდრ რაზაცკი, 8 ნომრით ჯაბა ჯიღაური, 16 ირაკლი აზაროვი, 17 ვლადიმერ მამუჩაშვილი, 19 სანდრო ალთუნაშვილი, 23 გუნდის კაპიტანი მამუკა კობახიძე, 30 ნომრით ზურიკო დავითაშვილი, 35 გრიგოლ ჩაბრაძე და 40 ნომრით ჯოვინო ფლავარიონი. ასეთია გიორგი უჩათის მიერ დაყენებული 11 ეული. რაც შეეხება კახაბერ ჩხეტიანს, მან შემდეგი 11 ეული დააყენა 30 ნომრით როინ კვასხვაძე. აი ასეთი გარემო შექმნეს ქუთაისელებმა. 30 როინ კვასხვაძე, 3 ბაქარ მირცხულავა.